თუ გაინტერესებთ Fate-ის ანიმეს, რა თანმიმდევრობით უნდა უყუროთ, ეს ვიდეო თავისთავად თქვენთვისაა. და შესავალშივე ვიტყვი, თუ ქართულად უყურებთ, მივუთითებ, რომელი შოუებია ქართულად გახმოვანებული, ყოველ შემთხვევაში მე რაც ვიცი და თუ ინგლისურად უყურებთ, ყველა სახელს კომენტარებში მივუთითებ, რომელი შოუს სრული სახელი რა არის. Fate-ის საყურებლად ორი ძირითადი თანმიმდევრობა არის, ერთი ქრონოლოგიური, ანუ სიუჟეტში რა როდის ხდება, რის მერე ხდება და იმის და მიხედვით ჯერ რომელი გამოვიდა. ჯერ დავიწყებ მეორეთი, იმიტომ რომ უმეტესობა ადამიანი თანხმდება, რომ ეს საუკეთესო ვერსია საყურებლად. მიუხედავად იმისა, რომ მე ქრონოლოგიური თანმიმდევრობით ვუყურე და სიუჟეტი მთლიანობაში გაურკვეველი არ ყოფილა, მაგრამ როგორც თქვი, უმეტესობა ადამიანი თანხმდება, რომ მეორე ვერსია არის საუკეთესო. ამ მეორე ვერსიის მიხედვით პირველ რიგში უნდა ვუყუროთ Fate Stay Nights, რომელიც გაგიკვირდებათ და მე არ მიყურებია. ალტერნატიულ ვერსიას ვუყურე Fate Stay Night Unlimited Blade Workers, რომელიც ძირითადი ტაიმლაინის ნაწილი მეგონა. მაგრამ თქვენ პირველ რიგში რაც უნდა უყუროთ არის Fate Stay Night, ორიგინალი Fate Stay Night, გამოსული 2006 წელს. მაგრამ აქ გაფრთხილება, ბევრიც გამომისმენია ნეგატიური შეფასებები, რომ სიუჟეტის მხრივ კარგი ადაპტაცია არ არის ნოველისაო და პლუს ანიმაცია და კლიპები რაც მაქვს ნახი, არ ჩანს კარგი, არც სტილი ანიმაციის და არც დიზაინერი პერსონაჟის, მაგრამ სამწუხაროდ ამას ვერ აიცილებ თავიდან. და ამის შემდგომ რასაც უნდა უყუროთ არის Fate Zero, მაგრამ აქვე მიუხედავად იმისა, რომ ეს ოფიციალურად ძირითადი ტაიმლაინის ნაწილად ითვლება, უშუალოდ ავტორის დაწერილი არაა. არის დაწერილი ფსიქოპას სპორტის ანიმეს ავტორის მიერ, მაგრამ Fate-ის ნოველის ავტორის ნებართვით. Fate Zero არის პრიკველი, რომელშიც წარსულში ვითარდება სიუჟეტი. ანუ Fate Stay Night-ში რაც ხდება იქამდე 10 წლით ადრე. და ამის შემდგომ მოდის ახლად გამოსული Fate Strange Fate-ი. ანუ თუ Fate Strange Fate-ის ყურება გინდათ, ჯერ უნდა უყუროთ გარანტირებულად Fate Stay Nights და უკიდურეს შემთხვევაში შეგიძლიათ Fate Zero-ს გამოტოვოთ. სხვა შემთხვევაში დიდი ალბათობით სიუჟეტი ზედმეტად გაურკვეველი იქნება. პირადად Fate Stay Nights არ მაქვს ნაყურები, მაგრამ ალტერნატიულ ვერსიებს მაინც მქონდა ნაყურები და ვიცოდი, ეგ რო არ მქონდა ნაყურები, გარანტირებულად ძალიან დამაბნეველი იქნება სიუჟეტი. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ხედავთ, Fate Stay Night მგონი ქართულად არ დევს, ამ შემთხვევაში ჩემი რეკომენდაცია იქნებოდა Fate Zero-ს გიყურებინათ და მერე Fate Strange Fakes. ნუ ეს იმათთვის, ვინც ქართულად უყურებთ ხოლმე, თუ ინგლისურად უყურებთ ამ სხვა ენაზე პრობლემა არ იქნება. ასევე უნდა გაითვალისწინოთ, რომ Fate Strange Fakes ასევე აქვს ერთი დამატებითი შესავალი სერია, რომელიც არის 1 საათიანი. არის Fate Strange Fake Whispers of Dawn. ჩათვალეთ პირველი სერია ცალკეა გამოყოფილი. მაგრამ მგონი ქართულ საიტებზე სადაც ვნახე, ერთიანად იყო 13-ვე სერია, ანუ ყველა სერია და მაგაზე ალბათ ზებდა არ დაგჭირდებათ. გარდა ამისა, ჩემი რჩევა იქნებოდა Fate Strange Fake-ამდე გიყურებინათ ასევე Fate Grand Order Absolute Demonic Front of Babylonia. ანუ პერსონაჟებზე, რომლებიც Fate Strange Fake-ში გამოჩნდებიან, ამ პერსონაჟებზე შედარებით მეტი გეცოდინებოდათ. პლუს ულამაზესი ანიმაცია აქვს და არაჩვეულებრივი ბრძოლები. ასევე თუ დაინტერესდებით, Fate Grand Order-ის ანიმეს აქვს რამოდენიმე დამატებითი სერია. მაგალითისთვის Fate Grand Order Episode 0 და First Order, რომელიც როგორც ვიცი არის ვიზუალური ნოველის შესავალის ადაპტაცია და ამ ორივეს ადრე ვუყურე, თუმცა კი არც სიუჟეტის მხრივ და არც ანიმაციის მხრივ თითო მოხიბლული არ დავრჩი. მთლიანობაში ცუდი არ იყო, მაგრამ რო შევადარო სხვა ანიმებს, ახლოსაც კი არა. ასევე კამელოტის ორნაწილიანი ფილმი, რომელიც საკმაოდ საინტერესო ჩანს და ყურებას ვფიქრობ. ამად გარდა ასევე აქვს ორი კომედიური სპინ-ოფი, Fate Grand Carnival და Fate Grand Order You Have Lost Ritsuka Fujimaru. მაგრამ როგორც თქვი, ამათი ყურება სავალდებულო არ არის არანაირად და თქვენს გადაწყვეტილებაზე არ შევაძიათ. სხვა ალტერნატიულ ტაიმლაინებს და ვერსიებს, რის ყურებასაც გარანტირებულად გირჩევთ, არის Fate Stay Night Unlimited Blade Workers, 1 თუ 2 სეზონია, მთლიანობაში 24 სერიით და ასევე Fate Stay Night Heavensfield-ის 3 ფილმი. Fate Stay Night-ში, Fate Stay Night Heavensfield-ში და Fate Stay Night Unlimited Blade Workers-ში პერსონაჟები არის ერთ და იგივე და ერთ და იგივე დრო, ერთ და იგივე პერიოდი, უბრალოდ ეს სამი არის ერთი მეორეს ალტერნატიული ვერსიები. სხვა მიმართულებით რო წასულიყო სიუჟეტი, მაგრამ სხვა ალტერნატიულ ვერსიებს რაც შეეხება, მაგალითად Fate Apocrypha, რომლის ყურებასაც გარანტირებულად გირჩევთ, არაჩვეულებრივია და ასევე Fate Extra, რომელსაც არაუშავს ცუდი ანიმე არ არის და Fate Grand Order Absolute Demonic Front of Babylonia, რომელსაც ამდენი ვისაუბრე, ამ შემთხვევებში პერსონაჟები, დრო, ტაიმლაინი, ყველაფერი არის აბსოლუტურად შეცვლილი
და სხვა ტაიმლაინებთან არანაირი კავშირი არ აქვს. და ბოლოს კიდევ ერთი ალტერნატიული ვერსია Fate Ilias Fields სერიები, რომელსაც აქვს რამოდენიმე ნაწილი სხვადასხვა და არის მაგიური გოგოების შოუ, მაგიურ გოგოებზე ლოლი პერსონაჟებით, რის ყურებასაც აშკარა მიზეზების გამო არ ვაპირებ. მაგრამ თუ ვინმე საინტერესებს, ეს არის ჩამონათვალი ყველა ნაწილებისა. მოკლედ რომ შევაჯამო, თუ ქრონოლოგიურად უყურებთ, ჯერ უნდა უყუროთ Fate Zeros, შემდგომ Fate Stay Nights და შემდგომ უნდა უყუროთ Fate Strange Fakes. ხოლო რაც შეეხება სხვა ალტერნატიულ ვერსიებს, ჯერ უმეტესობამ ხოლმე რჯობია Heaven's Fields სამფლიპს უყუროთ და შემდგომ Fate Stay Night Unlimited Blade Workers, მე პირადად პირიქით მირჩენია. თუმცა კი თუ სამ ძირითად ნაწილს უყურებთ, სხვა ალტერნატიულ ვერსიებს უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, რა თანმიმდევრობით უყურებთ.